განვაგრძობთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროსის პირველ მოადგილესთან ოთარ ჩახუნაშვილთან. საღამოშვიდობის ბატონო ოთარ, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ ახალი კანონში ცვლილებების ნაწილი შედის დღეიდან ძალაში და ამის ამოქმედების მთავარი საფუძველი, როგორც ვიცით, გახდა ევროპულ სტანდარტთან საკანონმდებლობის შესაბამისობაში მოყვანა. კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ საუბრის დასაწყისში ამ ტიპის კანონმდებლობის ქონის აუცილებლობა და ის მიმართულება რომელთა დახვეწა არის გათვალისწინებული ცვლილებებით. საღამოშვიდობის, მოგესალმებით, დიდი მადლობა თემის დაინტერესებისთვის. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონმდებლობის ჰარმონიზაცია წარმოადგენს საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებითა და ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებულ ვალდებულებას. აგრეთვე უნდა აღინიშნოს, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს ახალი კანონი, რომელიც ამოქმედდა დღეიდან, შესაბამისობაში არის ევროკავშირის მონაცემთა დაცვის რეგულაციასთან, აგრეთვე შესაბამის დირექტივასთან, რაც ერთის მხრივ საკმაოდ მნიშვნელოვანი არის მონაცემთა სუბიექტის, ანუ მოქალაქეების უფლებების დაცვის კუთხით და მეორეს მხრივ აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ეს ერთმნიშვნელოვნად გვაახლოებს იმ ევროპულ სტანდარტებთან, რომელიც მოქმედებს პერსონალურ მონაცემთა დაცვის სფეროში. აღნიშნული კანონი მთელ რიგ სიახლეებს ითვალისწინებს, მაგალითისთვის შეგვიძლია ვთქვათ მონაცემთა დაცვის ოფიცრების დანიშვნის ვალდებულება ორგანიზაციებში, მონაცემთა უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ინციდენტის შეტყობინება, მონაცემთა დაცვაზე ზეგავლენის შეფასება, პირდაპირ მარკეტინგის განხორციელებასთან დაკავშირებული ახალი წესები. კი, პირდაპირ მარკეტინგზე აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ეს არის ის, რითაც არის ძალიან დაინტერესებული მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა. თუმცა თქვენ ახსენეთ რამდენიმე ცვლილება და მოდით ჯერ განმარტოთ რა იცვლება, რა წესებს ადგენს ეს მოქალაქეებისთვის და შემდეგ რა იცვლება მათთვის, ვისაც აქვს პერსონალურ მონაცემებსა და მათ დამუშავებაზე წვდომა. აი რა გულისხმობს მაგალითად პორტირების უფლება. რა უნდა ვიცოდეთ ფიზიკურმა პირებმა? დიახ, პორტირების უფლებაც ერთ-ერთი სიახლეა, ის ახალი მექანიზმია, რომელიც დადგენილია უკვე მოქმედი კანონის მიხედვით, მონაცემთა დაცვაზე ზეგავლენის შეფასება და მონაცემთა დაცვის ოფიცრის დანიშვნა ან განსაზღვრა უკვე ივნისიდან შედის ძალაში ამგვარი ვალდებულება, ასე ვთქვათ, და რო დაუბრუნდეთ პორტირების უფლებას, მარტივად რომ ავხსნათ, ეს ნიშნავს მოქალაქეთა უფლებას, რომ ამა თუ იმ ორგანიზაციიდან მოითხოვონ სხვა ორგანიზაციაში მათი პერსონალური მონაცემების გადატანა მარტივად დაყოვნების გარეშე, რაც თავის მხრივ ხელშეუწყობს მოქალაქეების უფლებას, რომ ისარგებლონ ამა თუ იმ ორგანიზაციის სერვისებით. ამას გულისხმობს ძირითადად პორტირების უფლება. აი მაგალითი რომ მოვიყვანოთ შესაძლოა თქო ერთი ადმინისტრაციული ორგანო და მეორე ადმინისტრაციულ ორგანოში მარტივად მოითხოვოს მოქალაქემ, რომ გადატანილი იქნას მისი პერსონალური მონაცემები, რომ გარკვეული ტიპის სახელმწიფო სერვისებზე კონდეს უფრო მარტივად სწორ მაგალითისთვის. ხო, რაც შეეხება ხა უსაფრთხოების ზომების უზრუნველყოფას და მონაცემთა დამუშავების გამჭვირვალობას თავად ფიზიკური პირისთვის, აი როგორ არის ეს ბალანსი გამჭვირვალობასა და უსაფრთხოებას შორის დაცული? ახალი კანონის მიხედვით უფრო მაღალ სტანდარტზე ავიდა მონაცემთა უსაფრთხოების დაცვა, რადგან მონაცემთა დამუშავების კანონიერების წინაპირობად ერთ-ერთ პრინციპად განისაზღვრა ის და აღარ არის მხოლოდ რომელიმე მუხლში გაბნეული, ასე ვთქვათ, და ის ერთ-ერთი პრინციპია, ისევე როგორც გამჭვირვალობის პრინციპი, რაც გულისხმობს იმას, რომ მოქალაქეს მარტივად უნდა მიუწვდებოდეს ხელი ყველა იმ ინფორმაციას და გამჭვირვალედ, რომელიც მუშავდება მის შესახებ ამა თუ იმ დაწესებულებაში და მის უფრო მეტად ჩართულობას გულისხმობს მონაცემთა დამუშავების ამა თუ იმ პროცესში. სწორედ ამ ორ საკითხს უფრო მეტად უზრუნველყოფს მათი პრინციპების დონეზე შემოყება მოქმედ კანონმდებლობაში. მოდი ახლა შევეხოთ, რაც ვახსენეთ საუბრის დასაწყისში, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება, ძალიან აქტიურად შუქდებოდა საინფორმაციო საშუალებებითაც ის სიახლე, რაც შევიდა დღეიდან ძალაში. ეს გულისხმობს პირდაპირ მარკეტინგის წესის ცვლილებას, რაც სარეკლამო შეთავაზებების მისაღებად და შესაბამისად მომხმარების მონაცემების დასამუშავებლად საჭიროებს ჩვენი, ანუ მოქალაქეების დასტურს. ეს არის საკითხი, რომელიც მართლა ყველას გვაინტერესებს, ისევ მივიღებთ თუ არა იმავე რაოდენობით სარეკლამო SMS-ებს და რამდენად ეფექტიანად იმუშავებს ამ
შეტყობინებების დარეგულირების მექანიზმი? დიახ, ბევრი მეც მათ შორის პირადად ბევრი ურთიერთგამომრიცხავი და საინტერესო მოსაზრება მოვისმენი ამასთან დაკავშირებით. საკანონმდებლო რეგულაციას რაც შეეხება, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ უფრო ფართოდ განიმარტება ახალი კანონით პირდაპირი მარკეტინგი ტერმინთა განმარტების ქვეშ და მისით, პირდაპირ მარკეტინგად მოიაზრება ტელეფონის, პოსტის, ელექტრონული პოსტის თუ სხვა სატელეკომუნიკაციო საშუალებით მოქალაქეებისთვის, ფიზიკური ან იურიდიული პირების მომსახურების, საქონლის, იდეის თუ საიმიჯო შინაარსის შეტყობინების გაგზავნა ან საიმიჯო თემატიკისადმი ინტერესის ფორმირება თუ რეალიზება, იმის გამო რომ ძალზედ გაიზარდა უშუალოდ პირდაპირ მარკეტინგის ცნება. შესაბამისად, ძალიან ბევრი შინაარსის შეტყობინება მოექცევა უკვე პირდაპირ მარკეტინგის ცნების ქვეშ, რაზეც გავრცელდება უკვე ამ კანონის მე-12 მუხლით დადგენილი წესები, რომლის ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა არის ის, რომ პირდაპირ მარკეტინგი განხორციელდეს მხოლოდ და მხოლოდ მოქალაქეთა წინასწარ გამოხატული თანხმობის საფუძველზე. რა თქმა უნდა, თუ თანხმობა იქნება გამოხატული სამომავლოდ, არ გამორიცხავს იმას, რომ მოქალაქეებმა ეს თანხმობა უკან გაიხმონ და ორგანიზაციებს უკვე ერთვებად ვალდებულება, რომ მაქსიმუმ 7 სამუშაო დღის ვადაში შეასრულონ ეს ვალდებულება. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენად იყო გათვალისწინებული აი ამ თანხმობის, რამდენად იყო კომფორტული მოქალაქეებისთვის აი ამ თანხმობის ან არ დათანხმების მექანიზმი გათვალისწინებული SMS-ებში, იმიტომ რომ გესმით ჩემი თუ გაითიშა ხმა? ბატონ ოთარ. ისევ დავუკავშირდებით, ოთარ ჩახუნაშვილია ჩვენი სტუმარი, პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროსის პირველი მოადგილე, საუბრობთ იმ ცვლილებებზე, რომელიც ძალაში შედის დღეიდან პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონში. ძირითადი საფუძველი, რის გამოც კანონში შევიდა ცვლილებები, ეს არის ევროკავშირის კანონმდებლობასთან ჰარმონიზაცია და სტანდარტებთან დაახლოება. შედის რამდენიმე ცვლილება ძალაში და ახლა საუბრობდით სწორედ პირდაპირ მარკეტინგის წესის ცვლილებაზე. ბატონო დაკონკრეტება მსურდა, არ გესმოდათ ჩემი შეკითხვა. აი დღეიდან, რადგან ეს SMS-ებზე თანხმობის საჭიროება არსებობს, ბოლო 2 დღის განმავლობაში განსაკუთრებით გუშინ მომხმარებლებმა მიიღეს უამრავი შეტყობინება. აი რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ? თუ გაქვთ ამის შესახებ უკვე ინფორმაცია, რამდენად იყო დაცული გუშინ დღის განმავლობაში შეტყობინებებში ის პრინციპი, რომ თითოეულ შეტყობინებაში უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული მის მიღებაზე უარის თქმის მარტივი მექანიზმი? გუშინ დიახ, მნიშვნელოვნად იქნა გაზრდილი ამგვარი ტიპის შეტყობინებები. ეს გამოწვეული იყო პირველ რიგში იმ ფაქტით, რომ დღეიდან უკვე 1 მარტიდან მოქმედებს სრულიად ახალი წესები პირდაპირ მარკეტინგის განხორციელებასთან დაკავშირებით, რაზეც თქვი, რომ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი თანხმობით შეეძლებათ უკვე წინასწარ გამოხატული თანხმობის შემდეგ ორგანიზაციებს გამოგვიგზავნონ მსგავსი ტიპის შეტყობინებები და გუშინ ვინაიდან ჯერ კიდევ ძველი რეგულაციები მოქმედებდა, ასე ვთქვათ, სავარაუდოდ ეს გამოწვეული იყო ამით, რომ წინასწარ მოეპოვებინათ თანხმობა, რაც შემდგომში უკვე შეიძლება პრობლემური ყოფილიყო ამ გზით თანხმობის მოპოვებასთან დაკავშირებით, ვინაიდან როგორც აღვნიშნე, პირდაპირ მარკეტინგის ცნება მნიშვნელოვნად იზრდება და თუნდაც რაიმე ტიპის მომსახურების შეთავაზება გადის უკვე პირდაპირ მარკეტინგის ქვეშ და შესაბამისად ამისათვის აუცილებელი იქნება წინასწარ გამოხატული თანხმობის არსებობა და სწორედ აქედან გამომდინარე უკვე სხვაგვარი ფორმით იქნება შესაძლებელი ამ თანხმობების არსებობა ორგანიზაციებისთვის. ეს უნდა იყოს პირდაპირ დამოკიდებული ჩვენს ნებაზე მონაცემთა სუბიექტების და ჩვენივე აქტიური მოქმედების შედეგად უშუალო კომუნიკაციის თუ სხვა გზებით უნდა იქნეს გამოხატული მსგავსი ტიპის თანხმობა. და რაც შეეხება უკვე მომსახურების შეთავაზებებს და სხვა ტიპის სარეკლამო თუ იმგვარ შეტყობინებებს, რომელზეც თქვი, რომ ვრცელდება პირდაპირ მარკეტინგის ცნება, ამისათვისაც, რა თქმა უნდა, წინასწარი თანხმობა იქნება საჭირო, წინააღმდეგ შემთხვევაში გამოვა, რომ კანონდარღვევასთან გვექნება საქმე. რა თქმა უნდა, აღნიშნული კონკრეტული საქმეები მომართვის შემთხვევაში აგრეთვე საჭიროების დროსაც ჩვენივე ინიციატივით პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის მიერ
შესწავლილი იქნება, რისთვისაც საჭიროა ყველა ფაქტობრივი გარემოების გამოკვლევა და თუ დადგინდება, რომ ორგანიზაციის მხრიდან დარღვეულია პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონით დადგენილი მოთხოვნები, ბუნებრივია მას დაიკისრება შესაბამისი ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა. ამის შეტყობინობაზე უნდა იზრუნოს თავად მოქალაქე მონაცემთა სუბიექტმა. შეტყობინობაზე იზრუნოს რა კუთხით ვერ მივხვდი. ანუ ამის შესახებ თუ არის რამე დარღვევის თაობაზე ინფორმაცია უნდა თქვენ მოქალაქემ უნდა შეგატყობინოთ? შესაძლებელია რომ მოქალაქის მხრიდანაც მივიღოთ შეტყობინება, განცხადება საჩივარი, აგრეთვე, თუმცა ეს არ გზღუდავს იმისგან, რომ სამსახურმა თავისი ინიციატივითაც დაიწყოს ამა თუ იმ გზით მონაცემთა დამუშავების კანონიერების ეს რა შემთხვევაში მოხდება? მარკეტინგთან დაკავშირებით. ეს რა შემთხვევაში შეიძლება მოხდეს? დამოკიდებულია თვითონ შემთხვევაზე და რამდენად გამომდინარეობს, რომ კანონდარღვევაა სახეს. დიდი მადლობა, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროსის მოადგილე ოთარ ჩახუნაშვილი გახლდათ ჩვენი სტუმარი. ქრონიკა 5-ზე